დავიღალე და მომიახლოვე. ხორცის ტარებამ დამიავა და სულ. ამაცვა გული თითქოს კაცონიენთოს ვერაფრით ვაღროთ, მაინც ციცოცხლის სიულიც. ძველი ხურჯინით ვეღარ დავათრო ცოდვებს. არეულია მოგონებებით გონი. არ ვარ არავის ცნობი, არაფრის ცოდნე, ჰაერს სუნთქვისად ცრემლებს ვაყავდე მგონი. ვარცვლავთ გერებს და სიტყვებად ვაცვა მძიმებს. მერე სათქმელის შეკოწიწებას ვლა. თანდათანობით ხდება სამყარო მძიმე, საკუთარ თავსაც ვეღარაუა მალე. ეთ ძიმესავით წელში მოხრილი გავხდი და ნატრად მექცა, რომ არ მოუბეზრდე უფალს. რაც არ არსებობს, მხოლოდ ისაა ნაღდი, ფიქრობ ზოგჯერ და ამით ვართულე უფრო. ამშორდებოდი ყველაფერს, თუმცა ვერ თმობ, რომ არ ვემსგავსო თხითი დღე უფრო შეშლილს. დავიღალე და შემომეშველე ღმერთო, იქნებ ბავშვობა გადავარჩინე ჩემში.